ჩვენ დავბრუნდით ჩვენი ვლოგებით და თუ გამოიცნობთ დღეს სად მივდივართ? ფოთში. ოპა! გამარჯობათ მეგობრებო, აქ ვიმყოფებით მე ირაკლი ნიკოლაძე, ამიკო რობაქიძე, გიორგი ჩაფიჩაძე, იგივე ჩაფო და ბატონი ჩიკო. დღეს მივდივართ ფოთში. ჩიკო ოღონდ ცარიშვილის არა. ხო, ჩვენ მეორე ჩიკო გვყავს, ლილოაშვილი. მივდივართ ფოთში, რადგან გამოვიყვანოთ ჩემი მანქანა. ზუსტად ისეთი, როგორიც წინა ვიდეოში შემოგთავაზებთ. ოღონდ ეხა ფირი აქვს გადაკრული. ხო, ეხლა ცოტა სხვა ფერებში ვართ რა, მეც შემატყობთ ალბათ შავებში ვარ და ყველაფერი კარგად იქნება. იქიდან წამოვალთ და რაღაც შევჭამთ მერე რა. ხო და განახებთ მოკლედ ვიდეოში ყველაფერს. დღე ჩვენთან ერთად. ხო. დაგვაფოლოვეთ კი არა და გამოგვიწერეთ, დაალაიქეთ არხი და გაააქტიურეთ ზარის ღილაკი. აი ეხა გაჩერდა და ყველაფერი უკვე დალაგებულად წავიდეთ. ესე იგი იკომ როგორც მოგახსენათ, მივდივართ ფოთში და თუ რამე იქნება მერე იქ გავჩერდებით სადმე ფოთამდე, შემოგთავაზებთ ყველანაირ კადრებს, რა თუ არა და პირდაპირ ფოთიდან შემოგიერთდებით, აბა. ბევრი ქოღო იქნება და გაჩვენებთ. შევხვდებით ფოთში ან ფოთამდე. მზის კადრებიც გადავიღეთ, გიო, კაი კადრები. მზის კადრები, მაგარი კადრები. გამორთი ახლა ვაკეთ. მაგას მუსიკას დაადევს თუ რა. ჩამოვედით ფოთში, სიგარეს მოაჩვენებ კაცს ჩემი. ძალიან დიდი რიგი დაგვხდება. იმედი არ დაგვხდება. ირაკლი ნერვიულობს. უკვე არის მაო დიდი რიგი, დაღამებამდე ვერ წავალ, მარტივად ჩავდო. ეს არის შენი ბრალი, რომ დილით ტრაკი არ აწია. დილით მეძინებოდა. ახლაც გეძინება. შიგნი არ შემოფირე, მაგით ყველა სიცილე ამიტყვი. საგე. სად შევდივარ? ავი. გადავამოწმებ მაგას. ეს რა ტელეფონია? რავი, iPhone ბოლო არის რაღაც 17. შენ რა იშოვ? შეხედე ფეხს რები არ რა გძირი დავინახე. შენ გძირი რა იყო? მამაში გაძახნილი არის 29 ლარი. ესე იგი, წეღან შემთხვევით სხვა ლოკაციაზე მოვედით, იკო ცოტა განერვიულდა, მაგრამ მანქანას არ მატანენ ეს ნაბ ბიჭო. გამოგვატანენ ყველაფერს. ერიქით ეს უფრო მოწესრიგებული ადგილია და მე მგონი უფრო გაიხარებ. შენ ახლა უკვე ატრაკებ იკო. ტრაკში გაიკეთებ ამას. 312. 312. ესე იგი ველოდებით რა, რიგია ძალიან დიდი რიგი დაგვხვდა. ბად მოვინაცვლეთ ესპერანზაში. GT წეღან როგორც მოგახსენეთ, სხვა ტერმინალში მივედით. სხვაგან გამოგვაგდეს და ძალიან დიდი რიგია რა. ირაკლა ელოდება ახლა ჩვენ პატარა წამოვჯექით აგერ თუ არა, მეტანი დიდხანს მოგვიწევდა ლოდინი რა, ფეხზე დგომა რა. მანქანას ჩამოყვა ძალიან ბევრი aftermarket დეტალი და იქ GT ტერმინალზე ვერ გაატარეს რა და გადმოიყვანეს აქეთ ტერმინალზე. მოკლედ საღამომდე მოგვიწევს აქ ყოფნა ალბათ. კაი ხარ. მერე იქნება პატარა საჭმელიც მოგვინდება. პატარა მუკბანგსაც ჩავწერთ. ირაკლი მგელივით არის. შენ სხვა არ მოგვშლიდა ამასობაში? ესე იგი ნაჭამები წამოვიდა. არა, მე არ აბა არ ჭამობ. სივრცე კაი სივრცეა, დიდი სივრცე, რაღაც სუფთა, მოწესრიგებული, ბანკომატები, აპარატები, წყალი, სოკი. სულო-გულო რაც მოგისურვდება. მეორე სართული. მეორე სართული. მოლოდინის რეჟიმში. ველოდებით რა, აგერ ახლა იმ წინა კადრის მერე გავიდა ნახევარი საათი და ისევე ლოდინის რეჟიმში ვართ. ჩემთან გავიდა 3 წუთი. ახლა ირაკლისთან მივალ. მომენტარია. აუტვინი მომეტყნა ძმა რა. 312 არის რიგში. ჯერ არის 278. საათნახევარი გავიდა. საათნახევარში დიმირეკეფა თუ ჩემთანაც საათნახევარი გავიდა. ჩემთანაც. საათნახევარი გავიდა, ცოტა ხანში გამოვიყვანთ ორ საათს. ძალიან მაგარ ელანდრას, შავს. იმედია აქ იქნება. ჰა? იმედია აქ იქნება. მუკაცრავად. აა რა ფასში შევყიდეთ, ბარემ რო უთხრათ? 5. ხუთი. გავიგებთ რა დაჯდება და მერე გეტყვით რა ხდება. ცოტა ხანში შემოგიერთდებით. და ესეც ჩვენი რიგით მოვიდა. არაკანონიერად ვართ მისული. რას ლაპარაკობ? ხელი მოაწერეთ? რა ხდება? ხელი ვერ მოაწერა ადამიანმა. ნერვიული, ხო იცი, ნერვიული. პირველად ხდება მის. პირველად აწერს ხელს. რომელ ბანკში ერთები? ეს დავბუროთ, რაღაც ეს უნდა დავბურო მერე. თუ გინდათ რომ გამოჩნდეს თქვენი ბანკი. ვიცი. თუ გინდა რომ თქვენი ბანკი გამოჩნდეს ჩვენს ვიდეოში, აუცილებლად მოგწერეთ სპონსორობისთვის. მოკლედ დავიღალეთ რა. ასეთი ამდიდრული ცხოვრება. შია ცუდად რომ მანქანის დიდაც მოტყუა. აი კიდე ველოდებით. ერთ საათია მის მერე გასული. ჩემ საათზე 57 წუთი გავიდა. ჩემ საათზე 5 საათი ვარ. და მათ ძალიან სივა, ძალიან. მაგრამ ჩვენ ხო კაჟები ვართ. ძალიან კაჟები ვართ. აუ ნახე რა კაი ჯუნია არის. ბიჭო. დიახ, გასწრება ხოლმე კვაჯი. აუ რა ვერ ჩამოიყვანეს ეს მუსტანგი რა. ვიცი ხო ის ნესტა შევყავით სალ მხარეს. არ მეცინება ვაფშე. ბიჭო, მაცადე, იქ რომ ყურადღება გადავიტანო, გევიყიდი. მოდი გადავიღოთ წესი. რა უნდა გადავიღო, გევიყიდი. მოკლედ რამოდენიმე წუთში გამოგვიყვანენ ეხლა მანქანას და წავალთ ქუთაისში. საჭმელად მოვიჭმელეთ. უნდა ვჭამოთ კი კანჭი, ხინკალი, აგერ ჩვენი ძმა ჩიკო რა გესროლობს. ორი შეიძლება. მიდი, მიდი, მოგვყვება. სამი არა, სამი არა. არ შეიძლება ეს კი. მე არ შემიშვეს და რაზას მივაზურებ. საღო, ნახე რა მაგარი მანქანაა. დამტოვე ეს გარეთ. დამრჩა ეხლა YouTube-ი დამრჩა გვერდზე რა. გამიფუშტა კონტენტი. სიკა, ჩაუწიე თორე სტრაიკია თქო. აა, სიდენეს გაგითვამს რო გინდა. გათვე. აგერ ირაკლის მანქანა. გოლად რო აწერი უკვე. აი ეცა 2x ვერ ვაზუმოთ. მეტად ვერ ვაზუმებ. აქ რა ხდება? არა უშვა, ცუდი მანქანა არ ჩამევიდა. მივდივართ ბენზინზე. აქ შეგახსენებთ, არხის სპონსორი ჭირდება, კერძოდ ბენზინის რამე კომპანია შეგვეხმიანეთ. ბევრს მოძრაობთ და ყოველთვის გაგარეკლამებთ. დამისატკოვზე იქნება, მე იქიდან წავალ, რო. აქედან კი სად გახსოვდა შეიძლება? კი, მე შევიდი კიდევ არ გადავიხადე. აქ უნდა აივანი? არა ბიჭო, აივანი. აა ესე იგი 30 ქალაქური ხინკალი გვინდა. ერთი კანჭის მენიუ. კანჭის დაფა ოღონდ რო დაგვიჭრათ რა. რო დაგვიჭრათ და ისე მოგვიტანეთ. დასავლეთ თქვენ რა გინდათ? მე არაფერი. ორი გაუფილტრავი ლუდი ვაინშტეფანის. სამი ლიმონადი. მედია გაიგონეთ რაც შევუკვეთეთ. თავიდან აღარ გავიმეორებ. აუ კანჭი 40 წუთიო და ხინკალი 25 წუთი. ეწრა ხინკალს. აი დანარჩენ ეს საჭმელი რომ მერე გავაგზავნებ შეტევი. ა? მე ვერაფერი ვერ გავიგე რა. სამი გამომწერი ყავს. YouTube-ი ბიჭო, ეგ პატარა ის ხო არ რა კარგი ჰანგები. ამიგო გადაიღე რომ ჩაფინდო პირში რა. ეს. გასაწმენდი დამხედითია გასობით. ნახე. აა, გასაწმენდი ყოფილი. ეს არ ამოიჭირ. დააწყებია თავიდან. ვით, ეგ არ ამოიჭირ. ორი გავხავ. იუთუბერულად რა. ავე, კი, ავე. მეფე ლომიანი. მეფე ლომია თუ შავი ლომი? მეფე ლომი. აი ეს ერთსამი მანქანაზე იყო. ამიტომ დაგვეწვიე. არა, არა, არა. არა. ცოტა უნდა შევჭამოთ, მაგრამ ცუდად. შემეშვი რა მაჭამე კეკვეცე. გავსინჯავთ ცოტა ხანში. ჯერ ცხელია დაველოდოთ ცოტა გაგრილებას. გამიგო გასინჯე. მაგარი არის ეს წყალი. ამიგო მართლა არ ჭამ ხინკალს? რა არ ჭამ? კარგია ნამდვილად. ძალიან მაგარია რა. არა, რაც მარე. ჯერ ინტერვიუ ჩამოვართვათ. როგორ მოგეწონათ ხინკალი? ძალიან მაგარია. არ ცალია. ეს ხინკლის დიეტაზე არის, კანჯს ელოდება. კანჯზე შემოგიერთდებით. დავაგემოვნებთ იმასაც. ვერ გადამაყრა ყველაფერი კამერის გარეშე. უგვიჭერი გაინადგურე. ოჰო. უ უ უ. ცუდა რა ვჭამ ვეღარ გემო. კანი კრატუნობს, რაც კარგია. მთავარია. კაია. ეს სარდელია. ჩვენი სპონსორი სოკი არ გვყავს და აგერ ამას მივირთვებთ. ძალიან პიზდეთში ვარ. არ მინდა 44 მაგის. მაგრა გაასწორა რა, ხინკალმაც მაგრად გაასწორა, კანჯმაც მაგრა გაასწორა. მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რადგან პირველმა ნახოთ ვიდეო. დამაფოლოვეთ Instagram-ზე ირაკლი ნიკოლაძე და ყველაფერი კარგად იქნება. ეხლა დაგათვალიერებებთ ქუთაისს. აი როგორი ლამაზია ჩვენი ქუთაისი. ქუთაისო ჩემო. ია, ის ეს ხამის ქუთაისი. კარგი მოხდა. არა მოგიჯრე. ოიმე რა არის? მოკლედ აქ მთავრდება ჩვენი ვიდეო, ახლა დავეშვებით სახლებში. შეიძლება აღარ ვჩანდი ამ კამერას, შეიძლება ფოტო კი არა და ფლეში ქონდეს, მაგრამ არ ვიცი როგორ ჩავრთო. მოკლედ აქ ვასრულებთ ვიდეოს. დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. დააკომენტარეთ და ენდელა. წინ წავიწევით სპონსორები აუცილებლად შეგვეხმიანეთ, ყველანაირ სპონსორს მივიღებთ, ოღონდ კარგი ხარისხით რა თქმა უნდა. აბა მომავალ შეხვედრამდე.